მოგესალმებით, მე ვარ ჟურუ და დღეს ჩვენ ვისწავლით თუ როგორ მოვიტეხოთ კისერი. მოგესალმებით, ლიზიკო არის აქ, ჩვენი ჩართვა არის ჩაჩავადან, კონკრეტულად კი ჟურუს პალატიდან, მოგეხსენებათ ჟურუს კისერი მოტყდა და რეანიმაციაში არის ახლა, მაგრამ მაინც კარგად გამოიყურება, ასე ვთქვათ, თან პირველად ნახა თავის ტრაკი და ძალიან გაუხარდა, ასე ვთქვათ. ესე იგი, დღეს ჩვენ ვისწავლით თუ როგორ ჩავდოთ დისკი კომპიუტერში. პირველ რიგში ვიღებთ დისკს, ის ძალიან ფაგიზად, რო არ დაგვივარდეს ან რაღაცა, ვეცრავთ. ძალიან ნელა, იმიტომ რომ დისკი შეჭდება ამით და შეიძლება აღარ გამოგადგეთ, მაინც მოერიდეთ და ვიღებთ დისკს და ვდებთ კომპიუტერში მაქსიმალურად ნელა. აი განახებთ ახლა როგორ. მიგვაქვს, უკვე მიგვაქვს, ნელა მიგვაქვს და ეგ არის, ჩავდეთ. ბოდიში ჟურუს პირში ჩამედო. ის მაგარია, მაინცა? რა ყირა მაგარია. ხო, კაი ჟურ დაისვენ, ერთიც მომსგებთ. ოკეი. დებთ კომპიუტერში დისკს და ზუსტად აი ესე გამოიყურება ჩადებული დისკი. გამოიყურება ჩადებული დისკი, ძალიან კომპაქტურია, ასე ვთქვათ. თუ რამე დისკის უკან გადმოხვევა დაგჭირდება, ჩვენ რა მოვუხსნით? აქ გადმოვახვევთ, ეს უკან გადახვევა და თუ წინ გინდათ ესე გადმოვახვევთ, წინ არაა პრობლემა. შეიძლება დისკს მაგალითად ძალიან ცოტა მახსოვრობა აქვს და თუ რამე მეგაბაიტების დამატება დაგჭირდება, ჩვენ რა დაამატეთ ესე ჯგრულად. ეს გვერდიდანაც რომ არ დააკლეს მეგაბაიტები. ასევე კომპიუტერს ერთი პლუსია კიდე მეორე დისკი შეგვიძლია დაამატოთ ჯგრულად და ორივე ერთად გადაახმოთ. აი ესე. გადაახვევთ. გაიტანს ეს საკაიფოთ. და კიდევ ძალიან დიდი მადლობა მინდა გავდაუხადოთ ამ იდეის მოწოდებისთვის ლუკა ერკომაიშვილს, რადგან მადლობა ლუკა და გთხოვთ გამოუშვათ თქვენი იდეები, ჩვენ აუცილებლად განახორციელებთ მათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. აქ იყო ლიზიკო.